მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ბედნიერ გზაზე გადახვევა. ნახოთ, როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ გზაზე გადახვევას. როგორ ხედავს თქვენს ბედნიერ გზაზე გადახვევას, შეხედოთ აბა. ტარო. დაშლით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ბედნიერ გზაზე გადახვევის პერსპექტივა. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ ახლა. როგორ ხედავთ ახლა თქვენ? ნახეთ. სიტუაცია, რომლის ნიშნებსაც თქვენ ეხლავე გრძნობთ, რომ მართლაც პერსპექტივაა ბედნიერ გზაზე გადახვევის. ხედავთ? მე მგონი ხედავთ. ნახეთ როგორ სიტუაცია, სული ზეიმი, ხო? აბა ნახოთ შემდეგ რა ხდება. ბედნიერ გზაზე გადახვევა. პიროვნება. ვინ არის ეს პიროვნება, ვინც თქვენზე ფიქრობს? შეხედეთ, დარდიანი ვინ არის? ახლობლები ლაპარაკობენ მის შესახებ, მის მდგომარეობაზე. შემდეგ ნახოთ აბა, აშკარად გამოვიდა აქ ურთიერთობა, თქვენი და ამ პიროვნების ურთიერთობა. ნახეთ, თავარ ანგელოზის მფარველობის ქვეშ ხართ ორივე. თქვენს ურთიერთობას მფარველობს ანგელოზი. წარმატება ბედნიერების გზაზე. ბედნიერების, ნახეთ, მზის გამოწყინება ჩანს აქ. ემოციებთან არის დაკავშირებული ეს ურთიერთობა. ემოციები, სიყვარული, ურთიერთობა. ბედნიერ გზაზე გადახვევა. ნახოთ აბა, კონკრეტულად იმ გზას როგორ ხედავს აბა. ჯერ შევეკითხოთ, თქვენი ეხლანდელი გზა როგორია? ეს თქვენი ეხლანდელი გზა აბა, ნახოთ. თქვენი ეხლანდელი გზა. თქვენი ეხლანდელი გზა, შეხედეთ. ღვთის მფარველობა. საკურთხეველი ჩანს. გზა, რომელსაც მიყავხართ ტაძართან. ხედავთ ხო? თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს. აქ შეუძლებელია გაყალბება. პიროვნების, ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ჩაფიქრებული პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ ამ პიროვნებას აქვს გრძნობები. კი ბატონო. მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს მამაკაცი, აი ეს ტიპი, ამ ტიპის მამაკაცი ამოდის ხოლმე როგორც აყვარელი. მაგრამ თქვენ თუ შეძლებთ, რომ მისთვის იყოთ ერთადერთი და განუმეორებელი, მაშინ ეს პიროვნება იქნება თქვენი ერთგული. ხომ გესმით? ეს არის ქარიზმატული, ძალიან მიმზიდველი, ძალიან კარგი მამაკაცი. მასთან მრავალი ძალიან ცეთი ბედნიერი წუთი გელოდებათ თქვენ კარგი ურთიერთობით. უბრალოდ ისეთი მამაკაცია, ისიცით, აი ძალიან მომთხოვნი, რომ ქალისაგან ითხოვს სულ ყურადღებას და სულ ფორმაში უნდა იყოთ. აი ესეთია. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ ვთქვათ რამე არ მოეწონება, ხო? ძალიან ისე გულგრილად, ძალიან ისე უბრალოდ ძალიან, რომ ისე რომ რა ვიცი, აი შეუძლია ზურგი შეგაქციოთ. აი ამ ტიპის მამაკაცებს შეუძლია ზურგის შექცევა ძალიან ისე ადვილად და სხვისკენ გადახრა. მოკლედ, გირჩევთ, რომ ყოველთვის იყოთ ფორმაში და მოეფეროთ, ლოლიავოთ და ესე ყვარულოთ სულ. მოდით ნახოთ თქვენი ბედნიერება, რამდენად ბედნიერი იქნებით ამ მამაკაცთან. ნახოთ აბა, თქვენი ბედნიერება ამ პიროვნებასთან.
თქვენი ბედნიერება ამ პიროვნებას, ან შეხედეთ, ნახეთ. ისეთი არკანები ამოდის, რომ რაღაცა სასწაული, ბედნიერების მიღწევა, ნახეთ თქვენი ჩანაფიქრის მიღწევა ამ პიროვნებასთან. Ხენი ჩანაფიქრის მიღწევა ამ პიროვნებასთან ამოვიდა ოთხიანის კვერთხები. Და გამართლება, თქვენი იმედების გამართლება, ნახოთ აბა, თქვენი იმედების გამართლება ამ პიროვნებასთან. ამას შეხედეთ. კვერთხების ტუზი. იმედების გამართლება კი რა, ზე იმედების გამართლება. გეგმების მიზნის მიღწევა და ისე როგორც თქვენ გინდათ ამ სიტუაციაში. ბედნიერების გზა. ნახოთ აბა, ბედნიერების გზა, თქვენი ბედნიერების გზა. ამოვიდა პიროვნება. გრძნობებით სავსე თქვენს მიმართ. ეს არის ის პიროვნება. ემოციური გრძნობი არის, ფაქიზის სულის. მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ თქვენ უნდა სულ ეფეროთ, ელოლიავოთ, სულ ფორმაში უნდა იყოთ. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ძალიან ადვილად შეუძლია სხვისგან გახედვა. და თქვენს ბედნიერებას როგორ ხედავს? ტუზის მონეტები. მინდა გითხრათ, რომ პიროვნება, ვისაც თქვენ ფიქრობთ, არამარტო როგორც საყვარელი მამაკაცი, ისეთი სტატუსი და ეთქვენ ცხოვრებაში, არამედ როგორც ფინანსურად ძლიერი მამაკაცი. ფინანსურად ამ მამაკაცის შემოსვლით თქვენ ცხოვრებაში თქვენს გაძლიერდებით ფინანსურად. და ვნახოთ აბა, ეხლა შევეკითხოთ წყალქვეშა დინებები. იცით რა არის? აი აქედან მინდა მე რაღაც ბედნიერი არკანების კომბინაცია შევარჩიო, ერთი წამით, აი ესენი, ესეც აუცილებლად, ესეც, აი ესენი და აი ესენი გადაიღეთ და სკრინეთ და შეინახეთ. დასკრინეთ და შეინახეთ, რომ იყოს აი ეს პროგრამა თქვენთვის ამ საკითხთან დაკავშირებით. ბედნიერ გზაზე გადახვევა. სწორედაც რომ ნამდვილად ბედნიერ გზაზე გადაუხვევთ თქვენ ორივე. ნახეთ. წალქვეშა დინებები, ეხლა ეს რას ნიშნავს გეტყვით? წალქვეშა დინებები არის ის, რომ რამ შეიძლება ვთქვათ ხელი შეუშალოს ამ ურთიერთობას, ხო? აი რა შეიძლება, ან ვინ? ხო შეიძლება ვიღაცა იყოს. ნახოთ აბა, როგორ ხედავს ამას ტარო. რა ან ვინ? რამ შეიძლება ხელი შეუშალოს ამ თქვენს ურთიერთობას? ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ნახეთ რა მხედა ბედნიერების მოვარდნა ჩანს. ქორწილის სუფრა. ქორწილის სუფრა. ჩემი დაპატიჟება არ დაგავიწყდეთ. მართლა ისეთი სასწაული არკანები ამოვიდა რა, თავიდან ბოლომდე. აი, ნახეთ. ბედნიერების მოვარდნა. აი. და ქორწილის სუფრა. დასკრინეთ, შეინახეთ შემოკარგებო, ვისაც გინდათ რომ ეს ყველაფერი განხორციელდეს თქვენ ცხოვრებაში. და ე ასრულებული ხო ეს ინფორმაცია. ადამიანების მისიაც ეს არის, რომ გავმრავლდეთ. შვილები გვეყოლოს. შვილი შვილები გვეყოლოს, შვილთა შვილები და ასე შემდეგ. ეს არის ადამიანის მისია. დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ, ეს მადლიერება გამოხატეთ.
რომელიც აუცილებელია ტაროსთვის, რომ ეს იმუშაოს მაგ ინფორმაციამ ისე, როგორც თქვენ მოისურვებთ, თქვენთან მიმართებაში, რომ აი ზუსტად ისე იმუშაოს, როგორც თქვენ გნებავთ. ეს მადლიერება, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც აუცილებელია, როგორც სამოტივაციოდ, რომ მქონდეს სურვილი განვაგრძო ასე საჯაროდ ვიდეოების ჩაწერა და ტაროს გაშლა თქვენთვის. და აგრეთვე ტაროს არხის წარმატებისთვისაც აუცილებელია თქვენი მადლიერების გამოხატულება. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგატყოფნა. ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია და მეც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშლით აროს თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენ დასვათ შეკითხვებს და თქვენს თვალწინ, აი როგორც აქ ხდება, თქვენს თვალწინ აი ესე დაგანახებთ და გეტყვით, რომ აი ეს არის პასუხი თქვენს შეკითხვაზე. ინფორმაციას მოგაწოდებთ შეულამაზებლად საჯარო გაშლებიდან განსხვავებით. მე ამას გულახდილად გეუბნებით. საჯარო გაშლებში მე უფლება არ მაქვს, რომ ყველა ინფორმაცია, ეხლა ეს ვიდეო ნამდვილად ამოვიდა, მართლა კარგი არკანები ამოვიდა, რაც მართალია, მართალია თავიდან ბოლომდე. და ბოლოს ხო ქორწილის სუფრა. ეს ნამდვილად არ მომეტყუები ხართ. მაგრამ თუ თქვათ, უარყოფით ინფორმაცია ამოდის, მე არ მაქვს უფლება, რომ თქვენ გითხრათ ეს ინფორმაცია. უბრალოდ გეუბნებით, რომ მოდი დააკვირდით სიტუაციას და დაე თქვენ თვითონ დაინახავთ, როგორც განვითარდება. ზოგი ადამიანი არის ძალიან რწმენით გამსჭვალული ტაროს მიმართ და მე არ მაქვს უფლება, რომ ის ადამიანი დავაპროგრამო უბრალოდ გესმით. და ამიტომ საჯარო გაშლების აი ეს სიზუსტეზე მაინც და მაინც ნუ იქნებით დამოკიდებული საჯარო გაშლების ინფორმაციაზე. ბევრი ამბობს, რომ რეზონირდა კი ბატონო, არის ასეთი შემთხვევებიც, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ ძალიან უარყოფით ინფორმაციას მე არ ვაჟღერებ. კარგით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. ახალი კვირა იწყება და ბედნიერი კვირა ყოფილიყოს. ბედნიერი ორშაბათი დღე და ბედნიერი კვირა ყოფილიყოს თქვენთვის, თქვენ ცხოვრებაში. ახალი სიტუაციები, ახალი ბედნიერი სიტუაციები შემოსულიყოს თქვენ ცხოვრებაში. ახალი სიხარულები, ახალი წარმატებები. მომავალ შეხვედრამდე.